ქირურგიის ეროვნული ცენტრი წარმოგიდგენთ. ლურჯი მარტი, როგორც კიდევ ერთი მიზეზი, უпростоრედ კი კიდევ ერთი საბაბი კიბოს, მისგან თავდაცვის, მისი პრევენციის, დიაგნოსტიკისა და მკურნალობის შესახებ სასაუბროთ. ქირურგიის ეროვნული ცენტრის ექიმები იმ ონკოლოგიური დაავადებების შესახებ, რომელთა სკრინინგული კვლევაც ქვეყანაში სახელმწიფო პროგრამის ფარგლებშია შესაძლებელი. ზოგადად მარტის თვეს მთელი მსოფლიო აღნიშნავს როგორც ლურჯი მარტის თვე, კოლორექტული კიბოს თვედ მოიხსენიება. მინდა უთხრა ჩვენს ქალბატონებს, რომ დღეს უკვე საშვილოს ნოსყელის კიბო აღარ არის განაჩენია და რომ საშვილოს ნოსყელის კიბოს ადრეულ სტადიაზე აღმოჩენის შემთხვევაში განკურნების შანსი საკმაოდ მაღალია. დღევანდელი ცხოვრების პირობებიდან გამომდინარე, საკმაოდ მოიმატა პროსტატის სიმსივნეება. თითქმის გაუტოლდა გარდაცვალება კურსის ძარღვთა სისტემით დაავადებულთა გარდაცვალებას. ყოველ მეათე მამაკაცს შესაძლებელია ჰქონდეს პროსტატის ავთვისებიანი სიმსივნე. რაც მთავარია, პროსტატის ავთვისებიანი სიმსივნის წინასწარი პრევენციისათვის ადრეული დიაგნოსტიკას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. სარძევე ჯირკვალი ონკოლოგიურ დაავადებათა ნოზოლოგიებში პირველ ადგილზე რჩება, ხოლო მთლიანად ონკოლოგიურ დაავადებათა ნუსხაში მეორე ადგილზეა ფილტვის კიბოს შემდგომ. ახლა კი უფრო კონკრეტულად, რას გულისხმობს თავის-თავში სკრინინგი და რა შესაძლებლობები აქვს მას. ქირურგიის ეროვნული ცენტრი უკვე 2019 წლიდან ჩართულია თბილისის მერიის საშვილოს ნოსყელის სკრინინგის უფასო პროგრამაში. პროგრამით სარგებლობა შეუძლიათ 25-დან 60 წლამდე ასაკის ქალბატონებს, რომლებიც დარეგისტრირებული არიან ქალაქ თბილისში. პროგრამა მოიცავს შემდეგ ეტაპებს. პირველ ეტაპზე პაციენტი მოდის კლინიკაში, მათ უტარდებათ უფასო გინეკოლოგიური კონსულტაცია და პაპ ტესტის აღება. გამოვლენილი პათოლოგიების შემთხვევაში კი უკვე უტარდებათ კოლპოსკოპიური კვლევა. აუცილებლად წელიწადში ერთხელ უნდა გააკეთოს 50 წელს გადაცილებულმა მამაკაცმა პროსტატის სპეციფიური ანტიგენის განსაზღვრა სისხლში, რათა თავიდან ავიცილოთ სიკვდილიანობა და პროსტატიდან გავრცელებული ავთვისებიანი სიმსივნის გართულება. ქალბატონებს განსაკუთრებული ყურადღება მართებთ, უნდა მოხდეს ხშირი ვიზიტი მამოლოგთან, ეს იქნება წელიწადში ერთხელ თუ 6 თვეში ერთხელ, იმ შემთხვევაში, როცა იქნება იდენტიფიცირებული, რაღაც წარმონაქმნის არსებობა. სიტყვის სკრინინგი რო გავშიფროთ, ნიშნავს გაცხრილვას. და სკრინინგი უშუალოდ 100%-იანი დიაგნოზის დასმაში არ გვეხმარება, მაგრამ გვაძლევს მინიშნებას, რომ შემდგომი გამოკვლევები ჩავატაროთ. ასეთმა მინიშნებამ კი ხშირ შემთხვევაში შეიძლება გადამწყვეტი როლი შეასრულოს და პაციენტის შემდგომი ბედი განსაზღვროს. დროულად აღმოჩენილი სიმსივნური პათოლოგია ხომ სრულად ექვემდებარება მკურნალობას, მაშინ როცა დაგვიანებული შემთხვევა საბედისწეროდ შეიძლება დასრულდეს. პაციენტები, რომლებიც მოქმართავენ, მათ ძირითადი ჩივილებია პირველ რიგში სისხლიანი გამონადენი, სქესობრივი კონტაქტის დროს თუ ციკლის სხვადასხვა პერიოდში. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ერთ-ერთი ხშირი ჩივილია ტკივილების სხვადასხვა ლოკალიზაციის და გენეზის, განსაკუთრებით მუცლის ქვედა მესამედში, წელის მიდამოში და ფეხის მიდამოში შესაძლებელია იყოს. მასიური სკრინინგული კვლევებით, ანუ მამოგრაფიული კვლევით ხდება ხოლმე ნაადრევი სიმსივნის გამოვლენა 0.5 სანტიმეტრამდე, მაგრამ ჩვენს კლინიკაში თანამედროვე მოდიფიცირებული მამოგრაფის საშუალებით ხდება 0.2 მილიმეტრამდე სიმსივნის გამოვლენაც კი. ჩვენს კლინიკაში ტარდება აბსოლუტურად უფასოდ ეს მამოგრაფიული გამოკვლევა.
ამ შემთხვევაში ორი რადიოლოგის მიერ ხდება ცალ-ცალკე დამოუკიდებლად დასკვნის დადება. მამოლოგის მიერ, ანუ ჩემს მიერ ისინჯება პაციენტი, რადიოლოგების დასკვნის შემდგომ ესეთი სურათს ვიღებთ, იმ შემთხვევაში თუ არის რამე კონკრეტული დაზიანება, ამ სკრინინგის ფარგლებშივე ხდება კორელაცია ეკოსკოპიურ გამოკვლევასთან, ამ რადიოლოგიური მამოგრაფიული სურათის და შემდგომ ხდება თუნდაც ბიოპსიაც და წარმონაქმნის რაობის შესწავლა ციტოლოგიურად. ამასაც მოიცავს სკრინინგი. ეს აბსოლუტურად ყველაფერი უფასოდ. ჩვენ და ქირურგიის ეროვნულ ცენტრში არის პროსტატის სკრინინგი 50 წლის ზემოთ პაციენტებში. როდესაც PSA პროსტატის სპეციფიური ანტიგენი მაღალი არის, ვიკვლევთ მის მაღალი ციფრების არსებობის გამო, რატომ მოხდა ეს ყველაფერი და ვაკეთებთ ბიოპსიურ კვლევას. ეთება შემდეგი MRT კვლევები, მცირე მენჯის, გულმკერდის კატეკვლევა და მუცლისღრუს ეხოსკოპია. იმის და მიხედვით თუ რა დონეზე ხდება გავრცელება სიმსივნის, ვიწყებთ ქირურგიული ჩარევიდან დაწყებული სხიური თერაპიითა და ბრახითერაპიით დამთავრებული. ქირურგიის ეროვნულ ცენტრში მოსული პაციენტი გადის შემდეგ ეტაპებს. პირველი ბარდება განავლის ანალიზი ფარულ სისხლის დენაზე, ანუ საერთაშორისო აბრევიატურით FOB ტესტი. მეორე დადებითი ტესტის შემთხვევაში პაციენტი გადადის შემდეგ ეტაპზე და იგეგმება კოლონოსკოპია, ანუ სწორი და მსხვილი ნაწლავის დათვალიერება ენდოსკოპიური მეთოდით. სიმსივნური პათოლოგიის აღმოჩენის შემთხვევაში უკვე გადავდივართ შემდეგ ეტაპზე, ეს არის ქირურგიული მკურნალობა და ქიმიოსხიური თერაპიის შერჩევა. ჩვენს კლინიკას კონტრაქტი აქვს ამერიკის შეერთებული შტატების ემორის უნივერსიტეტთან, ესპანეთში მურსიის საუნივერსიტეტო კლინიკასაც და ხდება მკურნალობის ტაქტიკის შერჩევა. ცენტრის ონკოლოგიურ მიმართულებას განსაკუთრებით უმაგრებს ზურგს რადიაციული თერაპიის დეპარტამენტი, რომლის თანამშრომლებსაც ონკოპაციენტების არაერთი წარმატებული მკურნალობის მაგალითი ახსოვთ. ჩვენთან არის ახალი რადიაციული თერაპიის დეპარტამენტი გახსნილი, რომელიც აღჭურვილია ულტრათანამედროვე აპარატურით და ძალიან ბევრი შემთხვევები გქონია სიმსივნე ძალიან დიდი ზომის, როდესაც არის სხიური თერაპიის შემდეგ ქირურგს ეძლევა საშუალება დასხივების შემდეგ დიდი ზომის სიმსივნე შემცირდეს ზომაში და პაციენტი გახდეს ოპერაბელური. ძალიან დიდ დახმარებას გვიწევს ეს დეპარტამენტი. მაშასე სკრინინგული კვლევები სრულად უფასოა პაციენტებისთვის, თუმცა ისინი საკმაოდ ძვირადღირებულია სახელმწიფოსთვის, რომელიც სურვილს საგანგებო პროგრამის ფარგლებში სთავაზობს უმაღლესი დონის მომსახურებას. ოღონდ ეგაა, რომ სურველი სამწუხაროდ იმაზე გაცილებით ნაკლებია, ვიდრე უნდა იყოს. რატომ? ამ კითხვაზე პასუხი ალბათ ადამიანის ფსიქოლოგიაში უნდა ვეძებოთ. აუცილებელია გავითვალისწინოთ ის, რომ აი ეს ჩვენი შიში ღმერთმა იცის რას მეტყვიან ახლა იქ, ხო? აი ეს მომენტი ღმერთმა უწყის. რას გამომიცხადებენ, რა განაჩენს გამოიტანენ, ხო? აუცილებლად გვესმოდეს ის, რომ ეს განაჩენი, ეგრეთ წოდებული, სინამდვილეში არაფერი განაჩენი არ არის, მაგრამ ეს ეგრეთ წოდებული განაჩენი, რაც უფრო ადრეულ ეტაპზე მოხდება, მით უფრო ხან მოკლე და მარტივი იქნება გზა რეალური გამოჯანმრთელებისკენ და განკურნებისკენ. ისე კი რა უცნაურადაც არ უნდა მოგეჩვენოთ, კიბოს დიაგნოზსაც აქვს თავისი ხშირად არც თუ მცირე ბენეფიტები. მეტიც, ამ დაავადების სახით მოვლენილი განსაცდელი არც თუ იშვიათად ხდება ახალი ცხოვრების დაწყების ინსპირატორი, ახალი შესაძლებლობების გახსნის უკეთესი მომავლის იმპულსი. ეს არის ძალიან საინტერესო მომენტი და პირდაპირ მახსენდება ამასთან დაკავშირებით ცნობილი ამერიკელი ფსიქოლოგი ლოურენს ლეშენი, რომელიც მუშაობდა კონკრეტულად ონკოპაციენტებთან და ამ ადამიანის მთელი ფსიქოთერაპიული მუშაობა მიმართული იყო იმაზე, რომ მომხდარიყო პაციენტებში გაცნობიერება იმისა, რომ აი ეხლა არის მომენტი მათ გააკეთონ ის, რისი გაკეთებაც ყოველთვის უნდოდათ და მიზესთა გამო მათ ეს არ გააკეთეს. საიდუმლო თუმცა აქ არის საკმაოდ მარტივი. როდესაც მათ
როგორც იქნა დაიწყეს იმის კეთება, რაც უნდათ, ვიღაცამ მუსიკის შესწავლა, ვიღაცამ ხატვა, ვიღაცამ არ ვიცი მე ბოსტონის მოყვანა ბოლოს და ბოლოს, იმიტომ რომ არ აქვს მნიშვნელობა ის, რა გვინდოდა ჩვენ ძალიან. აი, ამან გამოიწვია რა არის თერაპიული ეფექტი? შეწყდა მომავალზე ფიქრი, აი ეს პროცესი ხდება, შესაბამისად შფოთვა მომავალზე, იმიტომ რომ ადამიანი ჩაერთო იმ პროცესში, მისთვის იმდენად სასურველში, რომელიც სხეულებრივადაც კი იწვევს გარკვეულ, აი, როდესაც გეუბნება პაციენტი, რომ აი ამას რო ვაკეთებ, გული მიფრთხიალებს სიხარულისგან, აი სხეულებრივად ხდება ამბები. ხდება დიდი ცვლილებები, როდესაც შფოთი მიდის და შემოდის მხოლოდ პროცესში ყოფნა. მხოლოდ პროცესში ყოფნა არის თერაპიული. და ბოლოს, გვინდა გისურვოთ ნებისმიერი განსაცდელი და მათ შორის ონკოლოგიური დიაგნოზიც თქვენ სასიკეთოდ შემოგეტრიალებინოთ. ამაში კი ცალსახად დაგეხმარებათ დაავადების დროულად აღმოჩენა, რაც თავის მხრივ პირდაპირ უკავშირდება სკრინინგს. ესეც ლურჯი მარტი, როგორც კიდევ ერთი საბაბი ონკოპრევენციაზე სასაუბროთ.